მედიადერთიანე სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წევრები მაესტროს სპუტნელის სატელიტური ანტენების დაყადაღების საქმეს დანიხილავენ. შეხვედრაზე დღეს გადაწყდა რომ ხვალ მაესტროს ჟურნალისტების არცია 3 საათზე პარლამენტთან გამართება, ხოლო ორშაბათ ამავე დროს მედია გაერთიანება პროკურატურასთან შეიძლება. ორგანიზატორები მედია საშუალებებს გაერთიანებისკენ მოუწოდებენ. გადაწყდა რომ მოშაბათს დილით მედია გაერთიანება გაავრცელებს განცხადებას როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, ასევე შიდა ორგანიზაციებისთვის და 3 საათზე პროკურატურის შენობის წინ ძალიან ბევრი მედია საშუალება გააპროტესტებს იმ ამბავს, რაც ხდება მაესტროს თავს.